და ქართლში მომხდარი სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გოგონას ისტორია კიდევ უფრო შემზარავი გახდა. არასრულ წლოვანზე ძალადობის ბრალდებით დაკავებული მამაკაცის შემდეგ ახლა გისოსებს მიღმა შესაძლოა არასრულ წლოვნის დედა აღმოჩნდეს. გამოძიების მასალებიდან ირკვევა, რომ არასრულ წლოვანზე დედის მეგობარი კაცი სისტემატურად ძალადობდა. დედა კი მთელი ამ ხნის განმავლობაში დუმდა. ეს არის ცრუ წარდგენა, ცრუ ბრალდება. ბავშვი გითხარით, სუქანი იყო, არ ეტყობოდა ისადა. ბოლოს არასამუთი მე სამსახურში ვიყავი, რომ წამოვედი იქიდან, რომ უკვე მუცელისტიკო და მივიყვანი სამშობიაროში. მე ეხლა ამ პოლიციის დარდი მქონდა, ან გამომძიებს ანუ. რალის წარდგენის შემდეგ არასრულ წლოვანის დედა ძალადობის აქამდე უცნობ ფაქტებზე ალაპარაკდა და სამართალდამცველებს პრეტენზია წაუყენა. ქალი ამტკიცებს, რომ მისი შვილი ძალადობის მსხვერპლი სხვა მამაკაცის მხრიდანაც გახდა. ფაქტი პოლიციას შეატყობინა, თუმცა სამართალდამცველებმა გაჩუმება ურჩიეს. ძალადობის აქამდე უცნობ ფაქტს ფორმულას არასრულ წლოვნის მეზობლები პირად საუბრებში უდასტურებენ. ბავშვო სახელერ გაუტეხოთო და მე მოულიო და ველაპარაკებოდა, აღარაფერი მოხდა. მისმე როგორ უნდა ვიწამოამათ იმით ხარი? ის არის ქურდობაზე დაჭერილი, არა ლიკას იმაზე. ბოლოს ახლა ბავშვი რა ვიცი, ხა ამას კაი საქციელი ეგონა მერე და ან შეიძლება ხა მივიდა დაუტო გადარჩა ფეხზიმეთ, ხო? ხო და ეხლა ამირაგო ამბავს არაფერი უთქვია. მეზობლები პროკურატურის ვერსიასაც სარწმუნოდ მიიჩნევენ. იხსენებენ, რომ შობიარობამდე ერთი თვით ადრე დედამ გოგონას სახლიდან წაიყვანა, რაც მათთვის კიდევ ერთი მტკიცებულებაა, რომ მშობელი შვილზე ძალადობის ისტორიის დამალვას ცდილობდა. დედა მიცოდა ალბათ ის, რომ მალა ეს ყველაფერი და ბოლოს გამჟღავნდა. ერთი თვით ადრე წაიყვანა აქედან და წავიდა და მე გავიგეთ, რომ გაჩნდა ბავშვი. პროფილი მარიცოდა ის ბავშვი ხცინეთ იყო თუ არა. ეს ქალი ამ ბოლო დროს საერთოდ აღარ იყო, აქ აღარ შვილი და აღარ შედა, აქ აღარ ჩანდნენ. მე გავიდოდი რომ ორსულია, ხო ისიც გავიდეთ და შვილი გააჩენ. 13 წლის შვილი ბავშვი შვილს გააჩენს და ეს თუ დედამიწის დასაკავებელია, მაგრამ არ არის. არ გამეცები, გეკითხები. რა გითხათ, რომ კი გეკითხებით უბრალოდ. კიდე ისე იყოს. მედიის გამოჩენას უკვე ნაცნობი რეაქციით პასუხობს არასრულ წლოვანი გოგოს გაუპატიურების ბრალდებით დაკავებული კაცის დედა. ოჯახს მძიმე ბრალდებაზე საუბრის სურვილი ისევ არ აქვს. შიდა ქართლის ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში 13 წლის გოგონას მშობიარობის ისტორია ცნობილი ერთი თვის წინ გახდა. გაირკვა, რომ მას შვილი რამდენიმე თვის წინ შეეძინა, რის შესახებაც ინფორმირებული იყო სახელმწიფო ზრუნვის სააგენტო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გოგონას მამინაცვალი მომხდარის მედიაში გაშუქების შემდეგ დააკავა.